BMG. გიმოცავთ 15 ოქტომბერს, საქმიანად ვიწყებთ დილას და შევბერეთ ორშაბათიდან ყველას ბედნიერი ორშაბათი და მთელი კვირეული. საქართველოს ეროვნული ბანკი სესხის მომსახურების კოეფიციენტს ზრდის. BMG-სთვის შაბათკვირას ექსკლუზიურად გახდა ცნობილი ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემის დებულების უახლოეს პროექტში, რომელიც ჯერჯერობით საჯარო არაა, შემცირებული საშემოსავლო საფეხურების რიცხვი, ხოლო სესხის მომსახურების კოეფიციენტი კი გაზრდილია. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო აცხადებს, რომ საქართველოსა და ინდოეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გაფორმების მიზანშეწონილობის კვლევა დასრულების, ანუ საბოლოო ფაზაშია ეს კვლევა, ჩემო ბატონო. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს 6 კომერციული ატაშე ამ დრომდე არ შეურჩევია. ქობული ამბობს, რომ ინსტიტუტთან დაკავშირებით ჯერ ფიქრობენ. უწყებამ კომერციული ატაშეების შერჩევის პროცესი მიმდინარე წლის მარტში დაიწყო. საელჩოებმა ხო აგვაშენეს FDI-ზე და ეხლა ინსტიტუტი უნდა შევქმნათ ახალძველი ხალხისთვის დამატებით. ლონდონში ინვესტორებისათვის საქართველოს დღეზე, რომელიც გალტანტაგატის მიერ იყო ორგანიზებული, 130 მსხვილი საინვესტიციო კომპანიის წარმომადგენელი დაესწრო. შეღავათიანი აგროკრედიტის ბენეფიციარის სუბსიდირებისთვის 100 მილიონი ლარი და 48.5 მილიონი დოლარია დახარჯული. პირველი ქართული ვისკი ჯიმშერ ახალ საექსპორტო ბაზრებს ითვისებს. ვისკი წლიბზვაუნდე ბალტიის ქვეყნებში გაიგზავნება. პირველ ეტაპზე ის ლატვიის დიდ სადისტრიბუციო ქსელში შევა. გიორგი ბაჭიაშვილი თანაინვესტირების ფონდის აღმასრულებელი დირექტორია, გახსოვთ ალბათ, და ფონდი, ეს ის ფონდია, რომლის მთავარი თუ არა ერთადერთი ინვესტორი ბიძინა ივანიშვილია. იგი ვრცელ ინტერვიუს გიორგი ბაჭიაშვილი აძლევს საზოგადოებრივ მაუწყებელს და მის ჟურნალისტ თეა ბიტაძეს. ინტერვიუ, რომელიც საკმაოდ საინტერესო ფაქტებს ასახავს, პირობითად ორ ნაწილად შეგვიძლია გავყოთ: ომეგას საქმე და ბიძინა ივანიშვილის ინვესტიციები. ომეგას საქმეზე გიორგი ბაჭიაშვილი დაწვრილებით ყვება თამბაქოს ბიზნესში შესაძლო ჩართულობაზე ფონდისა. დაწვრილებით, რადგან ეს ამბავი ისედაც ჩანაწერებით აღსავს და ეს ბაჭიაშვილის მხრიდან იდეაში ერთგვარი პრევენციაც არის და არც თუ უადგილო. მოკლედ, ბაჭიაშვილი დაწვრილებით ყვება იმ მოდელზე, რომელიც ბიზინა ივანიშვილის დაჟინებითი მოთხოვნით იხილებოდა და რომლის პარტნიორები ლევან ყიფიანი, ვანო ჩხარტიშვილი და ზაზა უქუაშვილი უნდა ყოფილიყვნენ. საბოლოოდ სქემა ბევრი და სხვადასხვა მიზეზის გამო არ შედგა და დავიწყებასაც მიეცა, მაგრამ ბაჭიაშვილი არ მალავს სიხარულს, რომ გადაურჩა ისეთ სუბიექტთან ურთიერთობას და პარტნიორობას, როგორც თვითონ ამბობს ზაზა უქუაშვილია. თვალყურს, რომ ვარდევნებს ზაზა უქუაშვილის განცხადებებს, უფრო ნათელია, რა კარგ პარტნიორობას ვარ გადაჭრილი. ციტირებ გიორგი ბაჭიაშვილს, თანაინვესტირების ფონდის აღმასრულებელ დირექტორს. ეს რაც ეხება უქუაშვილს და პრევენციას, რომ ზაზა უქუაშვილის მორიგ სერიაში უკვე ის თავად არ ყოფილიყო ერთ-ერთი პერსონაჟი, სავარაუდოდ. ეს არ იყო ერთადერთი თემა, რასაც ინტერვიუში გიორგი ბაჭიაშვილი შეეხო. ამ ინტერვიუს კიდევ ერთი დანიშნულება ჰქონდა. აგერ საქმეინდილით კიდევ მეტია საქმეანი ჩვენი მაყურებელი შეიტყობს დეტალებს. მოკლედ, ინტერვიუს მეორე ნაწილის მიზანია წარმოაჩინოს ინვესტიციები როგორც ეკონომიკური კატეგორია და არა საქველმოქმედო, როგორც ამის ხშირი წიაღსვლები აქვს და ჰქონია თანაინვესტირების ფონდის მთავარ ინვესტორს ბიძინა ივანიშვილს. ბაჭიაშვილი უწყის, რომ სოფლის მეურნეობა კვლავ რჩება საკმაოდ სარისკო და რთული ინვესტიციების სფერო, თუმცა მიუხედავად ამისა ბიძინა ივანიშვილის დაჟინებით მას, ანუ თანაინვესტირების ფონდს, მოუწია ასეთი რამდენიმე თემის განხორციელება. ბაჭიაშვილი არ მალავს, რომ ის არც ერთ ამ პროექტს მხარს არ უჭერდა, თუმცა გადამწყვეტი მაინც ივანიშვილის ფაქტორი იყო. პირველი პროექტი სათბურების მეურნეობას ეხება, რომელიც გარდამანში განხორციელდა. სათბურების პროექტი, რომელიც გარდაბანში განვახორციელეთ, თავიდანვე გასაგები იყო, რომ 30 მილიონ დოლარიან ინვესტიციას ვერ გაამართლებდა, რადგან თურქეთიდან შემოდის ძალიან ბევრი სუბსიდირებული და დაბალი ხარისხის ბოსტნეული. აქაც ბიძინა ივანიშვილის დაჟინება იყო, რომ ადგილობრივი წარმოება გაგვევითარებინა. უკვე 3 წელიწადია, რაც მუშაობთ და წელს პირველი წელი იქნება, როდესაც ნულოვან მოგებაზე გავალთ.
მეორე თემა, რომელსაც ბაჩიაშვილი ეხება, რძის წარმოების პროექტია, რომელშიც წინარე სამუშაოების შესრულებაში 4 მილიონი დოლარი დაუხარჯავთ, მხოლოდ რამდენიმე წლის შემდეგ მოახერხა გიორგი ბაჩიაშვილმა ივანიშვილის გადარწმუნება, რომ ამ პროექტისთვის თავი დაენებებინათ, მაგრამ ეს ამბავი აქ არ მთავრდება. ამ პროექტს საერთოდ ისეთი რისკები ჰქონდა, რომ შეიძლებოდა თეთრიც კი ვერ ამოგვეღო ამ ბიზნესიდან. 4 მილიონ დოლარზე მეტი დაუხარჯეთ მოსამზადებელ სამუშაოებში და ბოლოს იმით შევძელი გადამერწმუნებინა ბიძინა ივანიშვილი, რომ ადგილობრივ, ისედაც მცირე შემოსავლიან ფერმერებს კიდევ უფრო გაუჭირდებოდათ გადარჩენა გაზრდილ კონკურენციაში. ბოლოს ისევ ივანიშვილის მოთხოვნით ამ მიწებზე თხილის ბაღის გაშენება დაიწყეთ. ამჟამად 200 ჰექტარი თხილი უკვე დაირგა და კიდევ დამატებით 6 მილიონ დოლარს ვებთ, რომ კიდევ 500 ჰექტარზე მოვაშენოთ ეს კულტურა. ჩემი აზრით ეს ინვესტიციაც საკმაოდ დიდი და რისკოა სოფლის მეურნეობის ბიზნესისთვის. თუმცა მას უნდოდა, რომ აბაშის რეგიონში დაპირებისამებრ დასაქმებულიყო ხალხი და ისეთი პროდუქცია შეგვექმნა, რომელიც წვრილ ფერმერებთან კონკურენციაში არ შევიდოდა. ბაჩიაშვილი აქვე გამარტავს, რა მიზნით და რა ფორმით მონაწილეობენ, ანუ რა მონაწილეობს თანაინვესტირების ფონდი ტურიზმის სექტორში. ჩვენ შევქმნით საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდი. სწორედ ამ ფონდის მეშვეობით ვახორციელებთ ისეთ პროექტებს, რომლებიც ქვეყნის ტურისტული ინფრასტრუქტურის გრძელვადიან განვითარებაზე ორიენტირებული. წინააღმდეგ შემთხვევაში საქართველოს თანაინვესტირების ფონდს გაუჭირდებოდა შეკვეთილი სასტუმროსა და პანორამა თბილისის პროექტების განხორციელება, რადგან ამ პროექტებში ისეთი ექსკლუზივები დევს, რომლებიც ფინანსურად საკმაოდ ამძიმებენ ამ პროექტს. ასეა გიორგისაც შეუთვალე, გიორგი ბაჩიაშვილს და აგერ საჯაროდ და ზვადასტურებ ჩემს მორიგ ინტერესს მასთან ინტერვიუსი ან ნებისმიერ ფორმატზე Forbes-ში თუ BMG-ს ეთერში. ამასობაში თანაინვესტირების მთავარი ინვესტორი ბიძინა ივანიშვილის შესახებ ბრიტანულმა ონლაინ გამოცემა Evening Standard-მა დაწერა იდეაში, ეს სტატია დაახლოებით ერთი თვის წინ იყო და წერდნენ, რომ ივანიშვილს კენიიდან ბაობაბის ხეები მოაქვს. გამოცემის ცნობით, კენიის ერთ-ერთ პორტთან გაფორმებული კონტრაქტის თანახმად ამ პორტიდან ბიძინა ივანიშვილმა 4 250 ტონიანი ბაობაბის ცოცხალი ხე უნდა გაიტანოს. ხეების გადატანით კი 4 თვიან სამუშაოში პორტი სავარაუდოდ 850000 დოლარს მიიღებს. იგეგმება თუ არა ბაობაბის ხეების აფრიკიდან შეკვეთილში გადმოტანა და იმ ტერიტორიაზე დარგვა, სადაც მილიარდელი დენდროპარკებს აშენებს, ამ თემაზე გამოცემა ბათუმელები კომპანია ურეკი რეზიდენციის დირექტორს პაატა სულაბერიძეს დაუკავშირდნენ, რომელიც ბრიტანული გამოცემის დასტურიც მოგკითხა ჩვენს კოლეგებს და ისიც განმარტა, რომ ბაობაბის ხე საქართველოში უკვე ტრანსპორტირებულია და ორი მათგანი შეკვეთილი სასტუმრო პარაგრაფში წელიწადზე მეტია დგას. მისივე ცნობით კი დენდროლოგიური პარკისთვის განკუთვნილი ხეების შესახებ ზუსტი ინფორმაცია საზოგადოებისთვის ცნობილი მას შემდეგ გახდება, რაც პარკის მოწყობა დამთავრდება. დენდროლოგიურ პარკებზე კი ნამდვილად არის განახლებული ინფორმაცია და აგერ ბატონო, წვერმაღალასთან არსებული დენდროლოგიური პარკი გაიხსნება 2019 წლის გაზაფხულზე, ხოლო შეკვეთილის დენდროპარკის გახსნა დაგეგმილია 2020 წლის ზაფხულში. ბოლო პერიოდში მედიით გავრცელდა უამრავი არასწორი ინფორმაცია ბიძინა ივანიშვილის მიერ ინიცირებული ორი დენდროლოგიური პარკის მოწყობის შესახებ. მხედველობაში მისაღებია ისიც, რომ რიგ შემთხვევებში პოლიტიკურად ანგაჟირებულმა მედია საშუალებებმა განგებ არასწორი ინფორმაცია გაავრცელეს. პარკების გახსნისთანავე ორივე სივრცე ღია იქნება საზოგადოებრივი სარგებლობისთვის. ხო, ეს მოდი ახლა ამასობაში გადავხედოთ სამეზობლოში რაც ხდება. BMG-სგან ბევრჯერ ნახსენები სომხეთის პრემიერ-მინისტრი გასუკვირაში დიდ მასპინძლობაში იყო და მსოფლიოს არაერთი ლიდერი მიიღო. მაგარი დროც უტარებიათ. იდეაში კარგი დრო შეიძლება საქართველოსი ანგელა მერკელმაც ატარა, მაგრამ მე პირადად აი ამ კადრების შემყურე გული თეთრი შურით ამევსო, რაღაც არ მგონია, რომ ნაკლები მასპინძლობა ან დროსტარება შეგვეძლო. როგორც ფაშინიანთან ერთად კანადის პრემიერ-მინისტრმა ჯასტინ ტრუდომ, საფრანგეთის პირველმა წყვილმა მაკრონებმა და დანარჩენებმა მოელხინეს. აი ესე გემრიელად აღინიშნა ფრანკოფონიის საერთაშორისო ორგანიზაციის მე-17 სამიტი ერევანში.
კიდე ერთხელ დავწმუნდი ამ მასპინძლობის შემხედვარე, რომ ცხადია, მნიშვნელოვანია სომხური ლობი მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მაგრამ ისიც ღირს აღნიშნათ, რომ მასპინძლადაც უნდა ღირდე. გამორჩეული უნდა იყო და შენი სტუმართმოყვარეობა ხაჭაპურის ან ხინკლის გემოვნებითი თვისებების აღნიშვნით არ უნდა სრულდებოდეს. საქართველომ არ მინდა ეს უპირატესობას დაკარგოს, ისევე როგორც მილევადია ჩვენი მიღწევები რეფორმებში, რადგან ამ რეფორმების გადაღებაც უკვე საკმაოდ ბევრი ქვეყნის მიერ მოხდა. თან რეფორმების შემოქმედებით წარმატებული კონსულტანტები არიან ამ თუ სხვადასხვა ქვეყნების მთავრობებისა. ასე რომ ასია ეს და ჩვენ ამასობაში რავშვებით ეგაა საკითხავი. მანამდე ვიდრე ამ კითხვას გავცემთ პასუხს, პაშინიანმა სელფის ჯოხით და საკუთარი მობილურით მომარჯვებული დაარბის ფრანკოფონიის სტუმრებს შორის და არიშურებს ღიმილს მათთან ერთად სელფები გადაიღოს. არ სტუმრები არიან ამის წინააღმდეგი, მე რომ უყურებ, არც მონაკოს პრინცი, არც ჯასტინ ტრუდო, რომელთან ერთადაც მეორე დღეს ნიკოლ პაშინიანი ფოტოგრაფებთან ერთად წინდებს ამარიაჟებდა, ასე ვთქვათ. უცბად წარმოვიდგინე ხა, რომელიმე ან ნებისმიერი ქართველი პრემიერ-მინისტრი აი ესეთი წინდა რომ ჩაეცვა, თუნდაც კანადის პრემიერ-მინისტრთან ერთად. ანსულაც აგერ არ არიან არშებიც, ამბებიც, ვაშკაცი ქართველები, რომლებიც სულ ზოლებში დაახევენ თავზე პრემიერ-მინისტრ ნებისმიერს. ცხადია, ისეთ პრემიერ-მინისტრს მაგათ რო არაფინანსებთ. და შესაძლოა ვაშკაც ქართველთა და რანთა მორიგი მსვლელობაც გვენახა დედაქალაქის რომელიმე გამზირზე. რაიც რა ხდება? ხდება ის, რომ კარგავთ და ლამის ერთადებს, თან თვალსა და ხელშუა. ეს ჩვენი ნაკები და გემოვნებიანი ტაშფანდური მაიც მოიშველია დაოცვილებო. რაც ჯერ კიდევ გამოგდის და მაგით მაინც გადავრიოთ ეს დაოცვილი მსოფლიო, რახან ამ ევროპის გადარევა ვერ მოახერხეთ და ვერც მოახერხეთ გასაოცარი დემოკრატიით და იმაზე უკეთესი ეკონომიკური მიღწევებით. აი ეკონომიკას რაც ეხება კი, მოდი ნუ დავივიწყებთ ამასობაში ამ ხანაგებო გვეღო, დაუბრუნდეთ გასული კვირის მთავარ თემას. ეროვნული ბანკის სესხის მომსახურების კოეფიციენტს ზრდის, რაც ნიშნავს, რომ ეროვნული ბანკი რეგულაციებს შედარებით არბილებს და ეს რეალობაა თუ კოსმეტიკურ ცვლილებებთან გვაქვს საქმე. BMG-სთვის ექსკლუზიურად გახდა ცნობილი ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემის დებულების უახლოეს პროექტში რეალობა შემცირებულია საშემოსავლო საფეხურების რიცხვი, ხოლო სესხის მომსახურების კოეფიციენტი კი გაზრდილია. ჩვენი სააგენტოს ინფორმაციით, დებულების უახლეს პროექტში ხუთი საშემოსავლო საფეხური შემცირებულია 4-მდე, ხოლო სესხის მომსახურების კოეფიციენტი გაზრდილია. კერძოდ სესხის მომსახურების კოეფიციენტი ჰეჯირებული მსესხებლებისთვის, უცხოური ვალუტის შემოსავლების მქონე არაჰეჯირებული მსესხებლებისთვის არის შემდეგი: 1000 ლარზე 20%, 1000-დან 2000 ლარამდე 30%, 2-დან 4000 ლარამდე 45%, 4000 ლარიდან ზევით 50%. აი ზევით იქნება თუ არა, მაგრამ შევხედავთ. ეს იმას ნიშნავს, რომ მაგალითად თუ პირის შემოსავალი 2-დან 4000 ლარამდეა, ის შეძლებს სესხის მომსახურებისთვის ყოველთვიურად წმინდა შემოსავლის მაქსიმუმ 45% მიმართოს. რაც შეეხება სესხის მომსახურების კოეფიციენტს ლარის შემოსავლების მქონე არაჰეჯირებული სესხებლებისთვის 1000 ლარზე 20, 1000-დან 2000 ლარამდე 20%, 2-დან 4000 ლარამდე 25, 4000 ლარზე კი 30%. სესხის მომსახურების გაზრდილი კოეფიციენტების შესახებ ინფორმაციის გადამოწმების მიზნით BMG შაბათკვირას ბანკების ასოციაციის პრეზიდენტს ალექსანდრე ზელოძესს დაუკავშირდა, რადგან საქართველოს ეროვნულ ბანკში დეტალებზე ჯერჯერობით არ საუბრობენ, არც დოკუმენტი აქვთ მიღებული საბანკო ასოციაციას, თუმცა ინფორმაციას ამ ცვლილებებზე ზეპირს ისიც ფლობს. მოდი ვნახოთ და დაველოდოთ რეალურად როგორ დასრულდება ეს პერიპეტიები უახლოეს ორ კვირაში. აი ესეც რჩება დაახლოებით ორ კვირა ნახევარი, ვიდრე ამოქმედდება ნორმატივები, რომლის გადავადებას სები არ გეგმავს, რადგან საფინანსო სექტორს საკმაოდ დიდი დრო ჰქონდა გაცნობოდა და ალბათ შეგუებოდა ამ ცვლილებებს.
ხშირად მისაუბრია და დღესაც ვაგრძელებ, რომ ზედმეტად მაღალი აზრის ვარ გულწრფელად ეროვნული ბანკის გუნდზე, რომ ეს არ არის მხოლოდ მათი ტვინის ნაჟური. ამას კიდევ ერთი დასტური მიმაგრებს მორიგი დანიშნისა, რომელიც ამ დღეებში დიდი ალბათობით განხორციელდება საქართველოს ეროვნულ ბანკში. მოგეხსენებათ, აღმასრულებელი დირექტორის პოზიცია და თანამდებობა ეროვნულ ბანკში ვაკანტურია რამდენიმე თვეა. გიორგი მელაშვილმა დატოვა ეს თანამდებობა და საქართველოს ბანკში გადაინაცვლა. BMG-ს წყარო დაუდასტურა, სულ მალე ამ თანამდებობას საზოგადოება 2030-ის ერთ-ერთი სახე და ექსპერტი, საქართველოს ეროვნული ბანკის პოლიტიკის საკმაოდ სერიოზული კრიტიკოსი თავის დროზე, ბახტანგ ბურკიაშვილი დაიკავებს. ჩვენ არ მოგვეპოვება ბოლო პერიოდში ინფორმაცია ბურკიაშვილის საქმიანობის შესახებ, თუმცა მისი კოლეგების ბოლოდროინდელ წისვლებს თუ დავაკვირდებით, ის არ უნდა იყოს შორს იმ ორბიტისგან, რასაც 2030-ის დამფუძნებელი და ქართული ოსნების დამფუძნებელი ჰქვია. ვახტანგ ბურკიაშვილი წარმოადგენს იმ ეკონომისტთა წრეს, რომლებიც დღეს უკვე თანამდებობრივად აგებენ პასუხს ქვეყნის ფისკალურ პოლიტიკაზე, საზოგადოებრივი მაუწყებლის ფინანსებზე, სხვადასხვა კომპანიების ლობისტები და წარმომადგენლები არიან. ხო, და აქ უმსურს დავანონსო კიდევ ერთი, რომ BMG სრულად ინახავს ეროვნული ბანკისადმი ამ ეკონომისტების დამოკიდებულებას, ამიტომ შესაძლოა ქართულ ბანკირებს იდეაში არც ერთი ადგილი არ ჰქონდეთ ან ეყოთ, ამაზე ღიად ისაუბრონ, მაგრამ აი ჩვენ კი ნამდვილად ვაპირებთ, რომ ღიად მოვკითხოთ საქართველოს მთავრობის განახლებულ ეკონომიკურ გუნდს და ეროვნული ბანკის აღმასრულებელ შემადგენლობას მყისიერი შედეგი ლარის კურსის დასტაბილურებასთან, სწრაფ და ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით. ასე რომ შეხვედრამდე ამხანაგებო, შეგახსენებთ, რომ საქართველოს ეროვნული ბანკის აღმასრულებელი დირექტორის პოზიციას უახლოეს მომავალში ჩვენ ინფორმაციით ვახტანგ ბურკიაშვილი დაიკავებს. ხო, და ეს არ არის ყველაფერი, წინ კიდევ ბევრი საინტერესო ამბები გველის და ვიქოქებით. რა გავლენა ექნება სათამაშო ბიზნესისთვის რეკლამის შეზღუდვა სარეკლამო ბაზარზე? ამბროლაურის მუნიციპალიტეტში კი ხორცის გადამამუშავებელი ახალი საწარმო ამოქმედა. ქართული ღვინის დღეების თბილისსა და კახეთში ღვინობის თვე 2018-ის ფარგლებში საერთაშორისო ფესტივალიც გაიმართა. საკმარისზე მეტია პროლოგისთვის აიმისოთ, რომ ეულად აღარ გავატარო საქმენდილის სტუდიაში პროლოგის ეს ნაწილი. მიხარია, რომ ამ ყველაფერში ტრადიციულად ანა ლაპიაშვილი დამეხმარება, მას მივესალმები. დილამშვიდობის, ანა. დილამშვიდობის, გიორგი. ძალიან ხარ ჩაგაფიქრა და მოგაჯაჭვა ჩემმა პროლოგმა. და საინტერესო ამბები იყო ტრადიციულად და როგორც ყოველთვის, და დაეცნობა, რომ ჩვენი მაყურებლისათვის ასევე საინტერესო იქნება ბიზნესი ახლების ის ნაწილი, რომელიც პაშინიანთან ერთად თუ იცეკვე სამყურო. მაგრამ ეგ უქმებზე გასართობი იყო, გიორგი, მინდა გითხრა, რომ ამ ნაწილში დაგასწარი და სხვა ბევრი ვიდეოც ნახე, მათ შორის როგორ დასეირობდა საფრანგეთის პრეზიდენტი მეუღლესთან ერთად ქუჩებში და როგორ იყო იქ შემხვედრების რეაქცია. მოკლედ კარგი დრო ატარებს. იქაც სულ სელფის ჯოხით იყო, ხო? მე რამდენადაც მახსოვს და სულ ფოტოებს იღებდა. კი, როგორ ჩანს, სელფი ძალიან პოპულარულია და ეს ხოთა შორის პოლიტიკაშიც აქტიურად გამოიყენება, როგორც აღმოჩნდა ურთიერთობაში ყოველგვარი ბარიერი იხსნება და კარგი მიგნება, მოკლედ ასე შორიდან რომ შევხედოთ ამ საკითხს. თუმცა თვად საერთაშორისო პოლიტიკის შეფასებას შევეშვები, ბუკა პეტრიაშვილი ცოტა მოგვიანებით კვირის განმავლობაში ამას დარწმუნებული ვარ არ გამოტოვებს. მე კი უქმეებზე თქვენთვის შეგროვებული ბიზნესი ახლების პირველი ნაწილი მაქვს ამ დროისათვის და სულ რამდენიმე წარმოტებული ეთერი, ანა. ასე. ეკონომიკის დამდგრადი განვითარების სამინისტროს 6 კომერციული ატაშე ამდრომდე შერჩეული არ ყავს. უწყობამ კომერციული ატაშეების შერჩევის პროცესი ამ წლის მარტში დაიწყო. რამდენიმე თვის წინ, როცა BMG-მ ეს თემა მოიკითხა, მაშინ სამინისტროში გვითხრეს, რომ კომერციული ატაშეების თანამდებობაზე გამოცხადებულ კონკურსზე 100 მეტი განაცხადი შევიდა და მათი შერჩევის პროცესი გრძელდებოდა. BMG-ს კითხვას ეყოლება, თუ არა საქართველოს 6 კომერციული ატაშე შერჩეულ ქვეყნებში და იცვლება, თუ არა რეფორმაში რამე. ამაზე ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ ჯერ ფიქრობს და ფიქრობთ, როგორ ავაწყოთ საელჩოებთან კოორდინაცია, რომ კომერციული ატაშის ინსტიტუტი მაქსიმალურად ეფექტური იყოს აღნიშნავს ქობულია.
ამავე თემაზე, ანუ კომერციული ატაშეების თემაზე პროექტის მომავალზე და სიახლეებთან დაკავშირებით ინფორმაცია ეკონომიკის მინისტრის მოადგილესაც რა თქმა უნდა ვკითხეთ. გენადი არველაძე, რომელიც სამინისტროში ვაჭრობის მიმართულებას კურირებს, BMG-სთან ამბობს, რომ კომერციული ატაშის პოსტზე რამდენიმე კანდიდატურა უკვე შერჩეულია, ნაწილი შერჩევა კი ჯერ ისევ მიმდინარეობს, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილებას რეფორმაზე უახლოეს მომავალში გაგვაცნობენ. შეგახსენებთ, რომ პირველ ეტაპზე კომერციული ატაშე 6 ქვეყანაში, შტატებში, გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში, თურქეთის რესპუბლიკაში, დიდ ბრიტანეთში, არაბთა გაერთიანებულ საამიროებში, ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში გვეყოლება. ეკონომიკის სამინისტრომ კომერციული ატაშეს თანამდებობაზე კონკურსი ჯერ კიდევ 6 მარტს გამოაცხადა, თუმცა ვინ შეირჩა ამ თანამდებობაზე და შერჩეული არიან თუ არა სრულად, ეს ჯერ უცნობია. სათამაშო ბიზნესისათვის რეკლამის შეზღუდვა სარეკლამო ბაზარზე მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს. ბიზნეს ომბუდსმენი ახალი რეგულაციით ბიზნესზე ნეგატიურ გავლენასთან დაკავშირებით აკეთებს კომენტარს და კანონმდებლებს ბიზნესთან მეტი კომუნიკაციისაკენ მოუწოდებს. ბიზნესის ლობისტი აღნიშნავს, რომ აზარტული და მომგებიანი თამაშობების გარე რეკლამის შეზღუდვას რამდენიმე კრიტიკულ საკითხთან აქვს კონფლიქტი. ერთი ეს არის პარლამენტში დარეგისტრირებული ცვლილებებით ის, რომ სარეკლამო ბიზნესი და მედია საშუალებები კარგად ან ერთ-ერთ უმსხვილეს კლიენტს, რაც მნიშვნელოვნად შეზღუდავს სარეკლამო ბაზრის არეალს მთლიანად ქვეყანაში და მეორე ცვლილების ამოქმედების ვადად განსაზღვრულია კანონპროექტის გამოქვეყნებიდან მე-14 დღე, რაც მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს როგორც სარეკლამო კომპანიის, ისე მათ დამკვეთებს, რადგან რეკლამის მწარმოებელ და გამორცელებელ კომპანიებს მიმდინარე კონტრაქტები აქვთ აზარტული და მომგებიანი თამაშების სფეროში, რომელთა ასე მცირე ვადაში შეწყვეტა მნიშვნელოვან ხარჯებთან იქნება დაკავშირებული. და მესამე კანონპროექტი ასევე არ შეიცავს რაიმე დათქმას ან გარდამავალ პერიოდს აზარტული და მომგებიანი თამაშობების ობიექტებზე განთავსებული აბრების ახალ რეგულაციასთან შესაბამისობაში მოსაყვანად, რაც ასევე შეფერხებებს შექმნის რეგულაციის პრაქტიკაში განხორციელების პროცესში, აღნიშნავს ბიზნეს ომბუდსმენი. ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზით უკვე 3000-ზე მეტი კონტეინერია გადაზიდული, ინფორმაცია მედიას აზერბაიჯანის რკინიგზის ხელმძღვანელმა მიაწოდა. ამ მაჩვენებელზე გასვლა კარგი ტრენდის მაჩვენებელი აღნიშნავს. ის ადრე ილჰამ ალიევმა თქვა, რომ 2018 წლის ბოლომდე ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზით დაახლოებით 4000 კონტეინერის გადაზიდვა იგეგმებოდა. მაშინ აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ისიც აღნიშნა, რომ აზერბაიჯანი მომდევნო წლებში ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზაზე ტვირთბრუნვის მრავალჯერ გაზრდას ელოდება. ამბროლაურის მუნიციპალიტეტში კი ხორცის გადამამუშავებელი ახალი საწარმო ამოქმედდა. თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი საწარმო რაჭული ლორი სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერით ერთიანი აგროპროექტის ფარგლებშია შექმნილი. საწარმოში ჯამურად 762000 ლარამდე ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 323816 ლარი გრანტია, ხოლო 348024 ლარი შეღავათიანი აგროკრედიტი. ეპარდის პროგრამის ფარგლებში კიდევ ერთი პროექტი ყაზბეგის მინანქრის სახელოსნო დაფინანსდა. BMG-ს პროექტის ბენეფიციარმა ციცია დავითაშვილმა კი ამ თემაზე უთხრა, რომ საკავლებისა და სუვენირების დამზადების მრავალწლიანი გამოცდილება აქვს, თუმცა ხარისხიანი ნამუშევრების დასამზადებლად შესაბამისი დანადგარები მას არასდროს ჰქონია. სამუშაოდ საჭირო ტექნიკის შესაძენად მინანქრის სახელოსნოს ევროკავშირის პროექტის ფარგლებში და ყაზბეგის ლაგის მხარდაჭერით 2380 ლარი გადაეცა. ამჟამად ცია დავითაშვილს სახელოსნოში ერთი ადამიანი ჰყავს დასაქმებული, საკუთარ სუვენირებს და სამკაულებს კი ყაზბეგისა და თბილისის მაღაზიებში ყიდის. ამასთან, როგორც ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, უახლოეს მომავალში უკვე ყაზბეგში მინანქრის სამკაულების და სუვენირების შოურუმის გახსნასაც გეგმავს. ეს პროექტი დაიწყო 2017 წლის ნოემბერში. დაიწყეთ ასეთი ლამაზი სამკაულების შექმნა, წარმოება, გაყიდვა, რითაც დაინტერესდა როგორც ადგილობრივი მცხოვრები, ისე უცხოელი, დამსვენებელი, სტუმარი და წარმატებული აღმოჩნდა საკმაოდ ჩვენი პროექტი. შოურუმში იქნება თვითონ ნახავენ როგორ კეთდება პროცესის გაკეთების, როგორ გაკეთდება ეს ყველაფერი, როგორ იქნება და საბოლოოდ აი ეს რა გზებს გადის და საბოლოოდ როგორ ხდება გაყიდვაში, ანუ თვითონ აი გაყიდვამდე რამდენ გზას გადის ეს ჩვენი სამკაულები.
აჭარაში წელს 60,000 ტონამდე ციტრუსის მოსავასელოდებიან, ციტრუსის ლოჯისტიკის და რეალიზაციის ხელშეწყობის, ასევე ციტრუსის სუბსიდირებისათვის უზრუნველყოფის მიზნით კი საკოორდინაციო შტაბი უკვე ამოქმედდა, რომელიც 1 თებერვლამდე იმუშავებს. იმუშავებს ასევე ცხელი ხაზით 15.01, სადაც ნებისმიერ მსურველ საჭირო ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა იქნება. 25 ნოემბრიდან კი არასტანდარტული მანდარინის სუბსიდირების პროგრამა დაიწყება. ქართული ღვინის დღეების ღვინობის თვე 2018-ის ფარგლებში კი გურჯაანის ღვინის საერთაშორისო ფესტივალი გაიმართა, სადაც 80-მდე ღვინის მწარმოებელი კომპანია იყო წარმოდგენილი საოჯახო და მცირე მარნების სხვადასხვა სახეობის ღვინოებით, ჭაჭით და სხვა სასმელებით. ფესტივალი წელს უკვე მეორედ ჩატარდა და მისი მიზანი ღვინის ტურიზმის განვითარების ხელშეწყობა, ღვინის კულტურისა და ქართული ტრადიციების გაცნობა, როგორც უცხოელი, ასევე ქართული საზოგადოებისათვის. ფესტივალზე ღვინობის დეგუსტაციაც შედგა, რა თქმა უნდა დამზადდა თათარაც და იყო ვიქტორინებიც, გაიხსნა ქვევრიც. ფესტივალში მონაწილეობა კი ადგილობრივმა ფოლკლორმა გუნდებმა მიიღეს. გარდაბანში სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობა კომპენსაციებს ითხოვს. აქციის მონაწილეებმა რუსთავი თბილისის მაგისტრალი უქმებზე გადაკეტეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ დაპირების მიუხედავად მათ დახმარება არ მიუღიათ და ისინი ღია ცის ქვეშ ცხოვრობენ. გარდაბნის მერმა ჩაი მოგვიტანა, როგორც ისინი ამბობენ, და აღნიშნავენ, რომ 3 თვე ამ მდგომარეობაში არიან და ჩაი მათთვის საკმარისი არ არის და დახმარება საჭიროებენ. აქციის ერთ-ერთი მონაწილე ინფორუსთავთან ასევე აღნიშნავს, რომ ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილე და გარდაბნის მერი იყვნენ შეხვედრაზე და როგორც მერი რამაზ ბადაღაშვილი ამბობს, დაზარალებულ მოსახლეობას როგორც ფინანსური, ასევე ჰუმანიტარული დახმარება გაეწია. რუსთავი თბილისის ავტობანთან გარდაბნის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე კწანიში უხვი ნალექის გამო არ ხიგადიოდა და კერძო დასახლება დაიტბორა. სწორედ ამ დასახლების მაცხოვრებლები ითხოვენ დახმარებას.